Communications unar chuebebi, media da politika, koalitsii strategiuli dagegmareba da PR kampania, press releases tsera, stressisa da emotsiebis martva, im tematikis arasruli chamonatvalia, rasats pirvelidan 3 iulisis chatlit, kalta politikuri chartulobisatvis koalitsiis tsevrebi Gudauri gamartul treningze gaitsnen. Aghnishnuli treningi kalta sainformatsio tsentris proektis, genderuli samartlianoba kalta politikuri tanamonatsileobis gadzlerebis gzit, meore etapis, genderuli institutsiuri mekhanizmi da kalta koalitsia parglebshi gaimarta. Koalícia mimpinare projekt is pirveli fazis dro sheikna 2013 წლის ივნისში. Koalícia თავდაპირველად თვით დახმარების ჯგუფის სახეს ატარებდა, თუმცა მოგვიანებით თვითონ კოალიციის წევრებმა გადაწყვიტეს გაერთიანებულიყვნენ და კოალიცია ჩამოეყალიბებინათ შემდეგი სახელით: კოალიცია ქალთა პოლიტიკური ჩართულობისათვის. Სამდღიანი ტრენინგის დროს შემუშავდა კოალიციის სამომავლო გეგმები და გამოითქვა ერთობლივი ინიციატივები. Koalicijis წევრებ საშუალება ჰქონდათ გაცნობოდნენ ალტერნატიულ ანგარიშს საქართველოში ქალთა უფლებებისა და გენდერის საკითხების შესახებ, გაეროს ქალთა მიმართ დისკრიმინაციის აღმოფხვრის კომიტეტისთვის წარსადგენად, ანუ სიდო კონვენციის ჩრდილოვან ანგარიშს. Ასევე ემსჯელათ გენდერულ თანასწორობაზე, გამოეკვეთათ ამ კუთხით ქვეყანაში არსებული პრობლემები და დაესახათ პრიორიტეტები ქალთა პოლიტიკური ჩართულობის ხელშეწყობის მიმართულებით. ტრენინგის განმავლობაში კოალიციის წევრებმა და ქალთა საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენლებმა შექმნეს სტრატეგია სამოქმედო გეგმა, რომლის მიხედვითაც რამდენიმე აქტივობა დაიგეგმა. ბლოგის შექმნა, შეხვედრები კოალიციის წევრების მიერ და ასევე კვლევის ჩატარება. ტრენინგის დროს დაიგეგმა ქალთა საინფორმაციო ცენტრისა და კოალიცია ქალთა პოლიტიკური ჩართულობისათვის ერთობლივი შეხვედრები ივლისის თვეში შიდა ქართლში. Ამ შეხვედრების ფარგლებში მოხდება კოალიციის პრეზენტაცია ადგილობრივ დონეზე და მათი საქმიანობის ფართო საზოგადოებისთვის წარდგენა. პროექტი ხორციელდება ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ ბრიტანული საქველმოქმედო ორგანიზაცია OXFAM-ის საქართველოს წარმომადგენლობის მხარდაჭერით და მიზნად ისახავს ინსტიტუციური მექანიზმის გაძლიერების მხარდაჭერას გენდერული თანასწორობის კუთხით ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე, ასევე კოალიციის ქალთა პოლიტიკური ჩართულობისათვის განვითარების ხელშეწყობას.